მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდულ გადაცემას სტუმრად ვაკოსთან, მე მისი წამყვანი ვაკო ციკლაური ვარ. დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ძალიან საინტერესო პრეცედენტი უნდა განვიხილოთ. ჩვენი სტუმრები არიან ახალგაზრდები, რომლებმაც გადაწყვიტეს ახალციხის საქალაქო ტრანსპორტის პრობლემა მოაწესრიგონ. რა პრობლემაზეა საუბარი, რატომ დაინტერესდნენ ამ თემით და როგორ აპირებენ საკითხის მოგვარებას, ამას უკვე თავად პროექტის იდეის ავტორები მოგვიყვებიან, ჩვენი გადაცემის სტუმრები თორიკე ზაზაძე და ანი ტაბატაძე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები. მოდი მოგვიყვევით თქვენი იდეის შესახებ. რატომ დაინტერესდით ამ თემით? რა არის მოსაგვარებელი ქალაქში საქალაქო ტრანსპორტთან დაკავშირებით? პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ჩვენ ვახორციელებთ ამ პროექტს დობის შენებლობა სამხრეთ კავკასიაში. ახალგაზრდები დაინტერესდით ამ პროექტი, რამდენ წავეთით ახალციხეში და ახალგაზრდებს არ ქონდა საშუალება უბრალოდ პატარა ადგილიდან ერთ წეტიდან მეორე წეტიში გადასულიყავით ნორმალური ტრანსპორტით და ეს გვაწუხებდა ყოველთვის და მამის მოგვარება გვინდოდა. დავიწყეთ ამაზე ფიქრი, ჩვენეული ხანუ გზები გვინდოდა გვესახა, დავსახეთ პრობლემები, როგორ გვინდოდა გადაგვეჭა და პირველი პრობლემის გადაჭრა გვინდოდა, რომ მივსულიყავით მერიაში ფრაქციებში და წარგვედგინეთ ჩვენი ეს პროექტი, რომელიც დაგვეხმარა დემოკრატთა საკავშირი, მოგვეხმარა პროექტის დაწერაში იურისტები. ჩვენ ეს პროექტი წარუდგინეთ საკრებულოს, პირველად შევხვდით ქართული ოცნების წარმომადგენელს მამუკა მიქელაძეს და ნაკლებად დაგვეთანხმა ამაში და არც ნაკლებად იმედები არ ქონდა ამისგან, ხოლო შემდეგ დღეს შევხვდით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს მალხაზ გიხოშვილს და შეხვედრაზე დაგვეთანხმა და გვითხრა, რომ ეს ამ პროექტს თვითონვე თავადვე გაიტანდა საკრებულოს ხდომაზე, უახლოეს საკრებულოს ხდომაზე. როგორც ახსენე, ვრცელი პრეზენტაცია მოამზადეთ. მოდი ამ პრეზენტაციის შესახებ რომ მოგვიყვეთ, რა საკითხები იყო ყველაზე მნიშვნელოვანი და რა საკითხები დასვით? ანუ პრეზენტაცია სანამ მოამზადებდით, რამდენიმე თვის მანძილზე ჩვენ დავიწყეთ ამ პროექტის გამოკვლევა ძირფესვიანად. თავდაპირველად ჩვენ დავჭერით მაგალითად ავტობუსით უმგზავრობდით რამდენიმე დღის მანძილზე და აღმოაჩინეთ ძალიან პეპერი პრობლემა, რაც შეხვდა. პირველი მთავარი პრობლემა ის იყო, რომ არ არის ავტობუსის მოსაცდელი ადგილები, ხოლო მეორე მთავარი პრობლემა არის ის, რომ არ არის ავტობუსი წყობ მდგომარეობაში. გასაგებია, მოდი მაყურებელს რო განმომართოთ. ახალციხეში საქალაქოს მხოლოდ ორი ავტობუსი მოძრაობს, რომელიც საათში ორჯერ დადის ქალაქის ცენტრალური სადგურიდან უნივერსიტეტამდე, ანუ ქალაქის ბოლომდე. და რა პრობლემები დაგხვდათ ამ საქალაქოში? თქვენ ახსენეთ, რომ ვიმგზავრეთ და აი ამ პრობლემებზე რომ ესაუბროთ, რა პრობლემებია ზოგადად? ანუ მინდა აღვნიშნოს ეს ფაქტი, რომ ერთხელ მგზავრეთ და რამდენიმეჯერ გაფუჭდა მგზავრობის პერიოდში, ამავე დროს არ არის ადგილები, ანუ არის მოსახლეობა, მგზავრები არიან მეტი ვიდრე ადგილების რაოდენობა, ასევე არ ხდება კონდიცირება, არ ასევე ჰიგიენა საერთოდ არ არის დაცული და ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტი ის იყო, რომ კარები იღებოდა, ანუ ჩვენ გვიწევდა კარების ხელით დახურვა და ნებისმიერ დროს, როდესაც შეიძლება მგზავრის შემთხვევით მიეყრნოს მას, შეიძლება გაიღოს და ამან ძალიან ცუდი შედეგი მოიტანოს, რადგან მგზავრი გადავარდეს ავტობუსიდან. გასაგები, ანუ საკითხი შეისწავლეთ, გაქვთ თქვენი მოსაზრებები და როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა? ჩვენ თავდაპირველად გვინდოდა რომ ეს საკრებულოს ხდომაზე გაგვეტანა და აიმ ტენდერში ჩადებულიყო ეს პირობები, რა პირობებს დაკმაყოფილებდა შემდეგ ტენდერში მონაწილე სხვადასხვა კომპანიები და იქნებოდა ელემენტარული ჰიგიენის ნორმები და გამართული იქნებოდა ეს საქალაქო ტრანსპორტი. ეს თუ არ მოხერხდა, ვაპირებთ ჩვენეული გზებით, მაგალითად ამომრჩევლის 1%-ის ხმებით შევაგროვოთ ხელმოწერები და ასევე გავიტანოთ საკრებულოს ხდომაზე ჩვენი დადგენილება, რომელიც მოგვეხმარნენ იურისტები ამის შემუშავებაში და ეს დადგენილება ქუთაისის, თბილისის და ბათუმის დადგენილებებიდან რაღაცები ამოვიღეთ და გადავხედეთ, რა თქმა უნდა, ამათაც. თქვენ ახსენეთ ქალაქის საკრებულოს წევრებს შეხვდით, როგორ შეხვდნენ თქვენს ამ პროექტს, რა გითხრეს, რას დაგვირდნენ?
დაკვირდნენ რომ ამ პრობლემას მოაგვარებდნენ. ქართული ოცნების წარმომადგენელი მამკა მიქელაძე ნაკლებად დაკვირდა რომ ამ პრობლემას მოაგვარებდა და ცოტა ისე შეგხვდა, ამბობდა რომ ჩვენ უკვე ამას ვაგვარებთ, მაგრამ ნაკლებად ჩანს ახალციხეში რომ ეს პრობლემა მოგვარებულია და გვარდება. ხოლო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა მალხაზ გიოშუმა პრეზენტაციის დროსვე დაკვირდა რომ ამასო უახლოეს საკრებულოს სომაზე გავიტანო და გუშინ დაგითხებით თუ რამე იქნება მაგალითად შესწორება თავის მხრიდან კიდევ დაგვიდა რომ ახალგაზრდებს მოგვიწევთო და ერთად ვილაპარაკებთ იმ პრობლემებზე და იმ ამოსაღებ და ჩასამატებელ საკითხებზე რაც იქნებოდა ამ დადგენილებაში ჩვენ რა ვიცი ღიად შევხვდით მას და გვინდა რომ ეს პრობლემა მოგვარდეს და ჩვენი მოგვარების გზებიც შეიძლება შემდეგნაირად ამას მიყვება და ბატონ მამუკას რატომ არ მოიწონა თქვენი პროექტი? მიზეზი რა გითხრათ, რატომ არ მომწონს? აი, მოეწონა როგორ არა, მან გითხრა რომ ჩვენ უკვე მათ უკვე შეისწავლეს ეს პრობლემა, ხედავენ რომ არსებობს ეს პრობლემა და ანუ არ დაგვიპირდა რომ მას უახლოეს საკრებულოს ხდომაზე გაიტანა ამ ჩვენს იდეას და შეგვეწინააღმდეგა და იმაში რომ ჩვენ უკვე მუშაობთ ამაზე და არიყო თქვენი მოსვლა საჭირო, ასეთი გამოვიდეთ რა. გასაგებია, იცით რა მაინტერესებს, თუ არ მოხდება ამ პროექტის ინიცირება, სხვა გეგმა თუ გაქვთ მზად, აი რა შემდეგი ნაბიჯი რა იქნება, რას გავა. როგორც თონიკემ აღხსენა, ჩვენ ხელმოწერებს შევაგროვებთ და დავიწყებთ უშუალოდ ადვოკატირებას, რათა ჩვენი პროექტი გაიტანონ საკრებულოს ხდომაზე და ეს პრობლემა მოგვარდეს, რადგან ეს ჩვენი პრობლემაა, როგორც ეს აღარ. ანუ ეს ჩვენი პრობლემაა, როგორც მოქალაქის. გასაგებია. მოდი ზოგადად თვითმართველობის საქმიანობაში ახალგაზრდების ჩართულობაზე ვისაუბროთ. მგონი ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ახალგაზრდებს ჰქონდათ იდეა თუ არ ვწდები და მივიდნენ თვითმართველობაში და თავიანთი პროექტი შესთავაზეთ მსგავსი სახით. თუ ქონიათ მანამდე? ხუთი თვის წინ შეხვდით ასევე გამგეობა მერს ჩვენ ახალციხის ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენლები, წევრები და ასევე გავესაუბრეთ სხვა პრობლემებზე. ასევე, ანუ ეს არის მხოლოდ ერთი მიმართულების პრობლემა. ანუ პროექტით არასდროს შეხვდით, ამაზე გულისხმობ. პროექტით არასდროს არ შეხვდით, მაგრამ მერთან ჰქონდა ასეთი შეხვედრები, ერთადერთი შეხვედრა ჰქონდა ზამთრის თვეებში და დაგვიპირდა რომ ასევე რეგულარული შეხვედრები ქვეყნებოდა ყოველ თვეში. მაგრამ რამოდენიმე ჯერი გავამზადეთ ახალგაზრდებმა ეს წერილი რომ მე შეგხვდებოდა ჩვენ, მაგრამ ნაკლებად პასუხიც არ გაქვს ეს და რამოდენიმე წერილი და პასუხიც არ გაქვს. ძალიან ცუდი. როგორ ფიქრობთ, რამდენად კარგია რომ ახალგაზრდები ჩაერთონ თვითმართველობის მუშაობაში? ფიქრობ აუცილებელიც კი არის, რადგან პირველ რიგში მთავარი არის ჩვენ დავინახოთ პრობლემა. არა მარტო პრობლემები არის, ასევე გვაქვს ძალიან ბევრი კრეატიული იდეა, რომელიც განხორციელებაც გვინდა, მაგრამ რა გზებით არ ვიცით. ამიტომ ვფიქრობ გამგეობა შეძლებს რომ დაგვეხმაროს ან მუნიციპალიტეტი დაგვეხმაროს ამ იდეების განხორციელებაში და ვფიქრობ აუცილებელიც კი არის რომ ახალგაზრდები ჩაერთონ, რადგან ახალგაზრდებს შეუძლია დაინახონ ის პრობლემები, რაც მაგალითად შეიძლება ნაკლებად აწუხებდეს შუახნის ადამიანებს და ვფიქრობ აუცილებელია რომ ახალგაზრდები ანუ აქტიურად იყვნენ ჩართული ამ პრობლემების მოგვარებაში. მაინტერესებს თქვენთან ერთად კიდე რამდენი ადამიანი მუშაობდა პროექტზე? ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენლები უშუალოდ ამ პროექტზე მუშაობდა სადღაც 20-25 ადამიანი ახალგაზრდა, ხოლო სხვადასხვა პრობლემებიც ჰქონდა და ამ ეტაპზე ჩვენ ეს პრობლემა დავინახეთ, წავედ და ეს ავარჩიეთ და ვინც ამ პრობლემაზე მუშაობდით, ისინი ვიყავით ინიციატორები როგორც საკრებულოს ხდომაზე, ისე სხვადასხვა ეტაპებზე. და ისე საკმაოდ ბევრი, ანუ ბევრი ვართ იმ ხრივ რომ სხვადასხვა ბავშვი სხვადასხვა პრობლემაზე საუბრობს და იძიებს და უფრო ჩვენთვის უფრო ხელსაყრელია მაგალითად ჩვენ ერთ საკითხზე ვმუშაობთ და უფრო კარგად უღრმავდებით და კარგად ვსწავლობთ იმ საკითხს ვიდრე რამოდენიმე საკითხს ერთად. სხვა ბავშვებიც იყვნენ თქვენთან ერთად შეხვედრაზე და გააცანით ეს პროექტი, ხომ? მაინტერესებს სხვა დეპუტატებსაც თუ უნდა შეხვდით და რას გეგმავთ? სხვებს ქალაქის მერთან ხომ არ გეგმავთ შეხვედრას და არა, ჯერ არსად არ გეგმავთ ქალაქის მერთან არ გეგმავთ შეხვედრას. კიდევ რამოდენიმე პარტიასთან ქონდა წერილი გაგზავნილი, მაგრამ რაღაც მიზეზების და გამო არ მოხერხდა მათთან შეხვედრა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ. თქვენ როგორი მოლოდინები გაქვთ? მიიღებენ ამ თქვენ პროექტს
მე როგორც ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენელი, კარგი იმედები მაქვს, მიხარია რომ ჩვენ პროექტი პირველად ახალციხეში მოისმინეს საკრებულოს წევრებმა და მინდა რომ მაინც იმედს არ ვკარგავ ჯერ რომ მიიღებენ ამ დადგენილებას. მე ვფიქრობ, კი არა, დარწმუნებული ვარ რომ მიიღებენ ამ დადგენილებას. თუ არ მიიღეს ეს დადგენილება შემდეგ? აა ეს ხანდა დავიწყოთ მუშაობა. როგორც ანამახსენა, ჩვენ შევაგროვებთ ხელმოწერებს ამ ამორჩევლის 1%-იან როგორც გავიგეთ. და საკრებულოს ნომაზე გავიტანთ მაინც ჩვენ დადგენილებას. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ აუცილებლად მივყვებით ამ თემას. იმედია შევხვდებით შემდეგ გადაცემებში უკვე დამტკიცებული პროექტით. წარმატებები, მადლობა რომ იყავით თემი გადაცემის სტუმრები. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ვაკოსთან. დღეს ჩვენ გაგაცანით ახალგაზრდები, რომლებიც ქალაქის ერთი კონკრეტული პრობლემის მოსაგვარებლად გაერთიანდნენ და პარალელურად შექმნეს თვითმართველობაში ახალგაზრდების ჩართულობის ძალიან საინტერესო პრეცედენტი. ეს იყო სამხრეთის კარიბჭის სეზონის ბოლო გადაცემა. ჩვენ სექტემბრამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ.